გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ახართ, ვინც პირველად მიყურებთ გიორგი ბხაკაძე, ვინც პირველად არ მიყურებთ, მადლობა თქვენი კომენტარებისათვის. მოკლედ, ვის რაც ხდება საქართველოში, ენით აუღწერელი არის, სკანდალზე არის, ჯერ სკინზე ატყდა თელი ამბები, ახლა ანტიბიოტიკებზე ატყდა ამბები, ახლა იმდენი რა ვიცი, რაც უფრო ღრმად შევდივარ, დარწმუნებული ვარ, რომ აი ნებისმიერ ბაზარში რო შეხვიდე, არ გინდა ბაზარში, ნებისმიერ სუპერმარკეტში ახლა რო შეხვიდე და ქართული პროდუქტის გადამოწმება რომ მოხდეს, გული შეგიწუხდება, არაფრის ჭამა არ მოგინდება. არაერთი წელიწადია ვლაპარაკობ, მძიმე მეტალები არის ჩვენს ქვეყანაში, კატასტროფული მდგომარეობა და მაღალი დონე არის მძიმე მეტალების, ერთი ადამიანი ილაპარაკებს და მე სპეციალისტები საგანია და ვის რაში აინტერესებს დიდი ამბავი. ვინაიდან პოლიტიკური თემა ატყდა, რომ აი ეს სასკინტე თუ რაღაცა ეს პოლიტიკურ თემაში ნაციკოცის ამბავში ამოტივტივდა, ეს ნაციკოცები ახლა ატეხეს სალაპარაკო მოებას, ზოგი ჭირი მარგებელი არის. სად ვართ ახლა ჩვენ? რეალურად საქართველოში ყველაზე დიდი პრობლემა რა არის? ეს არის ხარისხი ყველაფერში. ხარისხიანი საჭმელი, ხარისხიანი წყალი, ხარისხიანი წამალი, ხარისხიანი საავადმყოფო, ხარისხიანი გზა, ხარისხიანი განათლება. ხარისხი, სიტყვა ხარისხი. და მე ამას მოყვება პასუხისგებლობა და ანგარიშვალდებულება. როცა შენ ყიდი რაღაცას, როცა შენ ასწავლი ვიღაცას, როცა შენ აშენებ რაღაცას, ის უნდა იყოს ხარისხიანი. ჯო ახალი კორპუსები რო შენდება თბილისში და კედლები რო არის რაღაცა ფილიპინიდან სამი ბინის სიკეთ რო იქ ვიღაცა ბავშვს აკეთებს რო აქაც რო გესმის, რა უბედურება ტყუილს ვამოფრამ ეს, იმიტომ რომ სტანდარტები არ არსებობს. სტანდარტი ეს ძალიან ძვირად ღირებულია, ეს ხო ევროპული სტანდარტები რა ჯანდაბად გვინდა კაცო, ჩვენ აგვე ლიჟბი რაღაცა გავაკეთოთ, აი ლიჟბი რაღაცა გაკეთებაზე, ეს არის, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ხარისხიან ჯანდაცვაზე, როცა გელაპარაკებთ 24 საათი გეჭხუბებით, გეუნებით, მლანძღებ თათხეთში ურაცხყოფა მომაკეთ რაღაცა რა არის ეს? იმიტომ რომ ხარისხი ღირს ფული. თქვენიც რომ სამონტყოფოებს არ უნდათ ხარისხს გადახთა? მოდი ახლა ამოვიდა მართლა ყელში. 297 სამონტყოფოდან რამდენი სამონტყოფო მიიღო რეალური აკრედიტაცია? 10. რატო? ძვირია. ხალხო, სამონტყოფოები არ იხდიან ხარისხში ფულს და თქვენ ახლა სკინტი გინდათ რომ იყოს ხარისხიანი? კარგი, დაფიქრდით რა. ეხლა გამოვარდნენ ეს ნაცკოცების ექსპერტები, ზოგი ამბობს რომ ეს სასიკვდილოა, ამოწყდება ერი, მეორე ძახენ არაფერი არ არის. იმიტომ რომ ნაცკოცებმა დაგხოცა თქვენ ორივე. ორივე არც ერთი არ ფიქრობს ადამიანებზე, მარტო ფიქრობენ როგორ შოვონ ფული და როგორ დაწარონ თავისი არარსებული რეიტინგი. არც ეს არ აქვს რეიტინგი და არც მეორეს. და ადამიანებზე ვინ ფიქრობს? ვინ ფიქრობს ადამიანებზე, ვინ ფიქრობს იმაზე, რომ ჯანმრთელობის პრობლემები გვაქვს საზოგადოებაში, მენტალური პრობლემები გვაქვს, ფსიქიატრული სამონტყოფოები აღარა გვაქვს, აგერა ერთი გვაქვს, დასახელოში გადატენილი არის 600 საწოლია და იქაც ადგილები არ არის. როიშოვე ზიატკები უნდა მიცე. ეს არის რეალური სიტუაცია. რეალური სიტუაცია არის ის, რომ პურს ოცავ ჭამთ, არ ვიცით რას ჭამთ. თქვენ ხმელისუნელი, რომელიც ხმელისუნელი ის არ ვიცით რა არის შიგნით. ყველი რო ყველია შიგნით რა არის იმ ყველში არ ვიცით. იგი ის არის რაღაცა რა ვიცი, კარაქი არ არის ქვეყანაში, სპრედებია და სპრედში რა არის ქიმია შიგნით. ხახნო, ჩვენ არაფერი არ გვაქვს. ქართული კიტრი პამიდორი, დამანახეთ ქართული კიტრი პამიდორი. და ყველაზე უბედურება არის ის, რომ ვლანძღავთ, აი თურქული ყველაფერი ცუდია. თურქეთში ყველაფერს თავი დამანებთ, იქ იმას რაღაც სტანდარტები არსებობს. იქ რაღაცა რო კეთდება, იქ არის სოფლის მეურნეობის სამიზომის აკონტროლებს და რაღაცებს, იქ რაღაცა კონტროლი არსებობს. ჩვენთან არანაირი კონტროლი არსებობს, რომ კონტროლი რო გააკეთოს, ამის უჭირდება სპეციალისტები, რომლებიც ძალიან ძვირი, უნდა გქონდეს ლაბორატორიები, რომლებიც ძალიან ძვირია. ჩვენ ჭირდება სპეციალისტები, რომლებიც ძალიან ძვირია და არ აყვავს ეს ადამიანი, აგერ გიორგი ბხაკაძე, აგერავა სადღაც საფრანგეთში. თუმცა საქართველოში ვის რა თუნდა, რამდენი კომპანიასთან მქონდა ურთიერთობა, ბლა ბლა ბლა, ლაპარაკეს, საქმე არავის არ უნდა. ვის უნდა ხარისხიანი ჯანდაცვა? ვის უნდა ხარისხიანი ფული? კარგი რა, ვიტყულებ საკუთარ თავს. ეს არის ტიპიური ქართული მენტალიტეტი. მიდიხარ ბაზარზე და აპა რომელი ყველაზე იაფიანი ყველი? კი არის ახლა ყველაზე კარგი ყველი. ყველაზე იაფიანი ყველი. იაფიანი ყველი, ეს ნიშნავს შიგნით არაფერი არ აქვს. იქ ყველის გარდა ყველაფერი არ წყალი იქნება, მარტო ისიც კიდე ღმერთმაიცის საიდამონის წყალი და რითი არის დაბინძურებული. თუ არა ვარ მართალი მითხარით, ხაკაზე არ ახარ მართალი. ხარისხზე ვლაპარაკობთ, გავაკეთე ხარისხიანი, ყველაზე ხარისხიანი, ყველაზე ძლიერი მედია ჰოლდინგი, გავაკეთე ძალიან მაგარი ვებსაიტი, შენი ექიმი.g. თქვენ ოჯახაშენებულებო, ამდენი კომპანიები რო იცახით, რომ მილიონებს ხარჯავთ, ამ მინდა ვიყო რეკლამაზე და ამ საიტზე ერთი თეთრიც არ გემეტებათ, იმიტომ რომ ეს ბხაკაძე ახლა ხო იცი როგორი თემა არის.
აი ეს არის რეალური სიტუაცია რა. როცა შენ ნამდვილად ლაპარაკობ ხარისხი არავის არ უთქვთ. რა გიკვირთ? იმიტომ რომ თქვენს არ ითხოვთ ხარისხს. თქვენ რო ამბობთ რომ მე მინდა ხარისხიანი ჯანდაცვა, მაგრამ უფასო მინდა, როგორ შეიძლება ექიმთან წახვიდე და ფული არ გადაიხადო? ანუ რა პონტია უფასოდ უნდა იმუშაოს ექიმმა? უფასო კონსულტაცია არის ცუდი კონსულტაცია, წერტილი დამთავრდა. უფასო ყველი არსებობს? უფასო პური არსებობს? რომ მიდიხარ და გეუბნება, აუ, ახლა მე მინდა 5 ლარიანი ყველი, 5 ლარიანი ყველში რა უნდა იყოს? წყალი იქნება, მარილი იქნება და ჯანდაბა იქნება. თუ მე არა ვარ მართალი მიხებ ხაკაზე არ ახლა მართალი და გავჩუმები ხმას არ ამოვიღებ. როცა წლებია, როცა კოვიდის დროს ვამობდი ხახნო, არ შეიძლება ჩინური ვაქცინა ხახნო, ცუდი ხარისხი არის, არ ვარგა. მლანძღეს თხეში ურაცხყოფა მოაკეთა. ეს ხალხი ვინც არიან აი ეს ანტივაქსერები რაღაცები ხო ჭამე და ხო ტყლაპეთ ეს რძეც, კვერცხის, ხორცის და ყველაფერი. ამო ზეიკიძეს კალბასი პრობლემა არ არის და ვაქცინა პრობლემა არის. ვაქცინები, რომელიც Pfizer-ის ვაქცინა, რომელიც 1000 კონტროლს გადის. ვერც კი წარმოგიდგენია როგორ კონტროლი. აუ და ესო ცუდი არისო. აუ ეგი ამოწყვიტაო და აი ქათამი დასკინტებულ რაღაცებს მოსაჭრად ეს მოსულა, ხო? ვინ არის ახლა მართალი და ვინ არის ტყვილი? ხო და აი ეს არის როცა მე ვიძაფირო როცა ჩვენ გვინდა ხარისხიანი ჯანდაცვა, როცა ჩვენ გვინდა ხარისხიანი ცხოვრება, როცა ჩვენ გვინდა ხარისხიანი გზა, ხარისხიანი სახლი, ხარისხიანი განათლება, ხარისხიანი ცხოვრება რა. და შენ როცა შენჭე მაგის თავი სადაგო გეუნებით კონკრეტულად ხარისხიანი ჯანდაცვაზე ყვირი ვარ 24 საათი. ხარისხიანი ჯანდაცვა და ხარისხიანი ჯანდაცვაზე რაგან 287 სამონტყოფოდან 10 სამონტყოფო არის ხალხო ხარისხიანი. მე ახლა დაფიქრდით პოსტად ციფრზე 287 სამონტყოფოდან 10 არის ხარისხიანი. 250-ზე მეტი სამონტყოფო დასაკეტი არის. ამაზე სამინისტრო დუმს კი რა დაკეტო ეს სამონტყოფოები რას ვიტყულებ თავს და ყველაზე უბედურება რა არის ის რომ სიჩუმე სიწყნარე აი მე ეს არ მეხება ვაიმე შეურაცხყოფა არ მივაყენო ვაიმე იმას არ ეწყინოს ვაიმე ის ნათესავია ვისახლობელია აუ ეს ძალიან კარგია აი ხო იცი ახლა ნუ უხერხულია და ამ უხერხულ ამოვწყვიტეთ ერი ამოვწყვიტეთ ერი იმიტომ არ ვლაპარაკობთ იმაზე რაც არის საჭირო არ ვაკეთებთ იმას რაც არის საჭირო არ ვაწუხებთ ხალხს იმაზე რაზეა საჭირო სისულელეებზე კი ბატონ ჩემი თავი შემოგებლოს სისულელეზე რას ლაპარაკობ 24 საათი ლაპარაკი ტელევიზორში ლაპარაკობენ სისულელეზე 24 საათი ტელევიზორში ქართულ ტელევიზიას აღარც უყურებ უკვე აი ესე იგი გულის რევის შეგრძნება აი თუ გინდა მაგალითად გამოწმინდო შენი კუჭი ჩართე ქართული ტელევიზია გულის რევის საუკეთესო საშუალება ხახნო არაფერი წამლის მიხება არ გინდა პროცესი ჩართე ქართული ტელევიზია და გულის პირდაპირ უნიტაზსა და ამოგიღებს თელ კუჭს რასაც აქვს შიგნით თუ ვამბობ რამეს ტყუილს მითხარით როცა ეძახით რომ ფასიანი კონსულტაცია არის და 100 ლარი ექიმთან კონსულტაცია 100 ლარი კი არა 500 ლარი უნდა ხირდეს რატო უნდა ხირდეს ის იმიტომ რომ ის ექიმი ხო უნდა ჭამოს რაღაცა ის ექიმი ხო უნდა მაგრამ აქ საუბარი არის რომ როგორ უნდა ავაწყოთ ფინანსური სისტემა ის რომ ექიმი უნდა მიიღოს 500 ლარი კონსულტაციაში მაგრამ ის თქვენ როგორც პაციენტი ეგ უნდა იყოს სისტემა სადაზღვეო სისტემა სოციალური სისტემა ეგ სისტემაზე არის აგობილი და რო ვიძახეთ საყოველთაო ჯანდაცვა გაქვს როგორ შეიძლება საყოველთაო ჯანდაცვა გქონდეს და ონკო პაციენტი მაინც იხდიან ფულს როგორ შეიძლება ჩვენ ვლაპარაკობთ ხარისხიან თემებზე და სასაკლაოები რომელიც არის საქართველოში ხახნო სასაკლაოები სამონტყოფოები რომელიც არის სასაკლაოები კიდე არის ღია და იღებენ პაციენტებს მოდით მოხკლავთ და კიდე ფასის გადაიხადე ამ საზოგადოებაში ვცხოვრობთ და როცა მე რაღაცას ვლაპარაკობ აუ მაგი არ თქვა და ყველაზე მეტად მე მწყინს რომ ის კლინიკები ის ადამიანები როცა შეუძლია რაღაცა შესაძლოა შენი ჭირიმე რა სახელმწიფო ხო და არ გვიوارგა იმიტომ რომ არ აყავს ჩვენ სპეციალისტები არ აყავს ჩვენ ისეთი დარგის სპეციალისტები რომელიც დაგვეხმარებიან ამ საკითხზე იმიტომ რომ ვის უნდა მუშაობა ჯანდაცვის სამინისტრო უკვე კიდევ ერთხელ პრეტენზია მაქვს ძალიან დიდი ჯანდაცვის სამინისტროსთან რა პირდაპირ ყველაზე ხარისხიანი აკრედიტაცია ჩამოიყვანეს საქართველოში მე მეგონა ოქროს ზეგს დამიდგამენ და აუ ხაკაზე ეს რა გააკეთე რომ 12 კაციანი საერთაშორისო ექსპერტების გუნდი შექმნა და 6 კაცი უკვე საერთაშორისო სერტიფიკატი მიიღო ეს ნიშნავს იმას რომ ტიპები ანუ ჩვენი ქართველები 6 საუკეთესო
ქართველი შევარჩიე და ეს 6 ქართველი უკვე არის საერთაშორისო ზონის ექსპერტები და სხვა ქვეყნებში ხარისხს ასწავლიან და ჩვენს ქვეყანაში არ ფასდება. ჩვენ ქვეყანაში არ ფასდება ადამიანი. ჩვენ ქვეყანაში არ ფასდება ხარისხი. ჩვენ ქვეყანაში არ ფასდება, როცა შენ აკეთებ კაი საქმეს. არ ფასდება. ლანძღვა გინება შენი ჭირიმე შენ გენო და დედის გინება შენი ჭირიმე კი ბატონო შეურაცხყოფა ჩხუბი ნაგავი ყველაფერი მოსულა და საქმეს ვინც აკეთებს იმაზე და დააყრით მიწას და შეურაცხყოფას მიაყენებს გეუბნებით ისე დონეზე მიყვანა არაფრის გაკეთება აღარ მინდა საქართველოში არაფრის გაკეთება აღარ მინდა ისე რაც მე მაქვს ამ წლების მანძილზე ჩადებული 24 საათი გეუბნები ეს გავაკეთე და რეაქცია როგორ შენი ჭირიმე გიორგი აი რა აი სიტყვა კაი რა და იმიტომ სკინს ხო ჭამთ უფრო მეტი სკინი გექნებათ და ყველანი ვარ დამნაშავე მე არა ვარ დამნაშავე ბოდიში 24 საათი მუშაობ და სკინი არ ჭამოთ მაგრამ გინდათ ამ სკინის და უბედურების ჭამა და აჰა ღმერთმა შეგარგოთ ღმერთმა შეგარგოთ იმიტომ რომ ანუ გეუნებით არ გააკეთო უნდა გავაკეთო გეუნები რომ Pfizer-ი არის კარგი, რატო? იმიტომ რომ ხარისხიანია, რატო ხარისხი? იმიტომ რომ ხარისხის კონტროლია, გადამოწმება, ეს არის ხარისხი, ძმაო. ჩინეთი აგენ კომუნისტური პარტია თქვა, всё, გვინდა გააკეთ, ან ჩამოიტანე ჩინური ნაგავი. თუ მე ვამბობ, კიდევ ახლა აი ეს იყო ერთი მაგალითი. დამესიეს ესო ჩვენ აუ ახლა ეს ვაქცინებით ვინც ამოწყდებიან ერთ წელიწადში გავიდა რამდენი წელი ვინმე ამოწყდა დამინახეთ ერთი ამოწყვეტილი ადამიანი ნარკოტიკით ამოწყვეტილი ვინახია ვაქცინა გაიგეთ და მე აუ გაიკეთა მე ეს წამალი და ახმას წამლის ზედოზირებით გარდაეცვალა ვაიმე კოვიდმა მოკლა ვაიმე ვაქცინა მოკლა ვაქცინა კი არა წამალი მოკლა რა წამა ეს არის რეალობა რომელიც ჩვენთან არის დღევანდელ დღეს ამაზე არავინ არ ლაპარაკობს იმიტომ რომ რას ლაპარაკო უხერხული არის ის როცა სკინს ჭამ უხერხული არის რომ ანტიბიოტიკებით გაჟღენთილი არის ყველაფერი ერთ რაღაცას გეტყვით ხმელი სუნელი წიწაკა ბლა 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 როცა მიდიხარ და აი რაღაც რო აკეთებ ბაჟეს რო აკეთებ საცის რო აკეთებ კენსი შინ რამხელა მძიმე მეტალები არის შიგნით გადატენილი არის მძიმე მეტალებით გადატენილია და ეს ანადგურებს ადამიანის სიცოცხლეს კიბო ლეიკემია გენა და რა ვიცი სული და გული ყველაფერი დაავადებების ბუკეტი რომელიც გინდა დაასახელე გავს ხო და აი მაგაში ამაზე ვინ ლაპარაკობს არავინ რას ლაპარაკობს ვაიმე აი ქართული სამზარეულო ქართული სამზარეულო შედგება კარგი ინგრედიენტები და ინგრედიენტი გაქვს შენ საშინელება იმიტომ რომ მე ზახან ქართული ყველაფერი კარგი არის ჩემი თავი შემოგონს კი მაგრამ იმ მიწაში რომ პესტიციდები რო არის და დიახ ის ქიმიკატები რო არის რომ ვინ აკონტროლებს რო ზახენ აი ქართული მწვანეს არაფერი არ ჯობია ბოდიში მაგრამ ვინმე გააკონტროლა თქვენ რო ახლა მწვანელი შეჭამეთ ის მწვანელი ვინ რა ჩაასხა თქვენ იცით ჩინური ქემაც ვიცი რომ ის არ უნდა ჭამა იმიტომ რომ შხამია ქართული იცით ხო და აი მაგაშია საქმე რომ როცა შენ მაგაზე ლაპარაკობ იმის მაგიროთ რომ ყველა დაგიდგეს გვეშ და შენი ჭირიმე შენ მე მეგონა ვაიმე ხელებზე კი არა რა ვიცი გეუნები რა ნუ რა ვიცი და ესეთი საქმე გაუკეთე ქვეყანას და ერთმა კაცმა მადლობა არ მითხრა არა ტყვილი არის პატრიარქმა მარტო მითხრა მადლობა ერთადერთი ადამიანი ამ ქვეყანაში რომელიც იცის რა არის ხარისხის ჩვენი ქვეყნის პატრიარქი აკრედიტაცია როცა გავაკეთე პატრიარქთან მქონდა 40 წუთიანი აუდიენცია ნუ მართლა დაუჯერებელი ერთადერთი აი ამას ქვია ერის მამა ერთადერთი ადამიანი ქვეყანაში რომელიც დააფასა რაც მე გავაკეთე ეს არის ჩვენი პატრიარქი მეტი არავინ არ დააფასა სამინისტრო არ დააფასა ბიზნესი არ დააფასა სამართლობები არ დააფასეს ექიმებიც არ დააფასეს ის კი არა როცა ვემოვლე ხახლა უნდა გავაზრდო ვაიმე ეს ჩვენ ახლა ვისტრესებით ახლა აუ ახლა როგორ უნდა გავაგდეს აკრედიტაცია ეს ახლა ისე დავისტრესეს მაგის გაკეთებაში წარმოგიდგენია ტიპები რო გეტყვიან ჩვენ ვისტრესებით ახლა ხო იცი აი კიდე შემოწმებაზე რა შემოვაო ერთადერთი ადამიანი ქვეყანაში რომელიც ნამდვილად უყურებს ქვეყნის მომავალზე ფიქრობს ქვეყანაზე ჩვენი პატრიარქი რომელიც დამლოცა და თქვა რომ ძალიან კაი საქმეზე დააგლოცავო ერთადერთი ადამიანი ვინც დამლოცა და მადლობა მითხრა რაც მე გავაკეთე ქვეყანაში ხარისხიან ჯანდაცვისათვის that's it კაცი შვილი
არც კი გაიძა და იქეთ კიდე მე ვნა მე რა რო გავიარეთ ეს აკეთე და ამდენი ფული რო დავხარჯეთ დრო და რაო ჩვენო ასეთ პასუხებს მეუნებია და რაო ჩვენო აი ხო უნდა დედაც უნდა აგინო მამაც უნდა აგინო და ყველაფერი უნდა აკინო ცოცხალი და მკვდარიც უნდა აგინო იმიტომ რომ არავის არ აინტერესებს თქვენი კარგად ყოფნა ერთადერთი ადამიანის აინტერესებს კარგად ყოფნა ჩვენი პატრიარქია ეს არის ფაქტი სახეს დანარჩენი ყველაფერი არის ფარისევლობა ხოდა აი ეს არის აი როგორი გულისწყევილი იცი აი შიგნიდან ხალხო აი კარგი როცა შევლაპარაკოთ ხარისხს შევლაპარაკოთ მომავალზე რა გამოწვევების წინაშე დგავართ ახლა ნუ სკინტი გავიგეთ რომ სუდია სკინტი სკინტის თეორია სხვადასხვა ამერიკაში სკინს აჭმევენ ამ ძროხებს სხვადასხვა ვინც იცოდეთ აი ამერიკაში კაი პრობლემა ამერიკაში ისეთ ქიმიკატებს ჭამენ და ღმერთო ჩემო ამერიკოს აჭმენ არ უნდა ჭამო იმიტომ რომ ამერიკაში არ არის რეგულირება ადეკვატური და იქ ისეთი ქიმიკატებია რომ მაკდონალდში რო შეხვიდე იქ მე მგონი თელი მენდელეევის ტაბულა შეიძლება შეჭამო კარტოფილის და ხორცის გარდა მართლა გეუბნები ანუ იმიტომ რომ იქ რეგულირება არა როგორც მაგალითად ევროპაში ძალიან მკაცრი შვეიცარიაში ისეთი რეგულირება ვერც კი წარმოგიდგენია იმიტომ რომ ხის პომიდორი ხის 8 евро ანუ ესე იგი თითქმის 25 ლარი ღირს 1 კილო პომიდორი შვეიცარიაში ეს არის რომ ხარისხი ღირს ფული გამიგეთ უაბა ახლა იმიტომ ორი ვარიანტი ან უნდა ბევრი ჭამო და უხარისხო ცოტა ჭამო და ხარისხიანი იქნებ ვიფიქროთ იმაზე რომ ჭამო ცოტა და ხარისხიანი და იქნებ გადავიდეთ ეს კულტურულად უნდა შევიცვალოთ რა რო ვჭამოთ მაგალითად ქათმის ბარკალი ამერიკული იმას ხელი არ უნდა მოკიდო და ხელის მოკიდებას სავსე ანტიბიოტიკები გადატენილი არის იმიტომ რომ რატო ისე ხო ქარხნებში ეს ხო რა ფერმებია ქარხნებია სადაც ანტიბიოტიკები ჭყიპავენ ამ საწყალ ქათმებს რომ მაქსიმალურად დიდები გაიზარდონ და მაქსიმალურად არ მოკვდნენ და ის ანტიბიოტიკი პირდაპირ თქვენთან შედის გამიგეთ ეს შეიძლება სკინტი და დეტალობედრობა და ამერიკელები ამ სკინს ამ ძროხებს აჭმევენ მაგრამ იქაც არის ზოგ შტატში ყველგან არა ზოგ შტატში რეგულირება რომ აი თუ ის ძროხა რძეს აკეთებსო მაშინ აი იმის არ შეიძლება ან მაგალითად თუ სასაკლაოში მიდის ანუ თუ ხორძე მიდის ძროხა მაშინ მე მგონი 21 დღე თუ 12 დღე არ მასუცდათ რიცხვი ანუ მე მგონი 21 დღე დაკვამდე არ უნდა ჭამოს სკინტი მაგრამ მანამდე ჭამე რამდენიც გინდა ანუ ანტიბიოტიკებით გაიჭყიბე და ცხვირი გინდროვე ეს არის ამერიკული ხორცი ისეთ აგზა მერდო პროჩიმ ბრაზილიურიც იგივე სიტუაცია არის თქვენ თუ გონია ყველაფერი აი რო ყიდულობთ იაფიანი ღორიე რო აუ რა კაი ღორი არის ბრაზილიური ხორცი იმას კაცი რა უნდა გაყენული ხორცი რა უნდა მოკიდო ხელი იქიდან რომ მოდის ამდენი ხანი აი მაგრამ ეს ხო იაფია ეს ხო კარგია და რესტორანში დავჭოთ ღმერთმა იცის ტყუილს თუ ვამბობ მითხარით ერთი რამე მითხარით როცა ვლაპარაკობთ ხორცი საქართველოში არაფერი არ უნდა ჭამო იმიტომ რომ ისეთ მძიმე მდგომარეობა არის თავიდან ბოლომდე და ამაზე როცა შენ ამოიღებ ხმა ჩვენი ძმაკაცი აგი მეგობარია აუ ჩვენი მეგობრის ფერმაა და ახლა მაგას შეურაცხყოფას ხო არ მივაყენებ და აი მაგაში სამანტყოფოებში იგივე პრობლემა შეკითხვა მაგ ჯანდაცვის სამინისტრო რომელიც არ აგვაქვს ქვეყანაში რომელიც ჩვენ გვინდა რომ იყოს ჯანდაცვის სამინისტრო უნდა იყოს ცალკე ელემენტარად 287 სამანტყოფოდან რომელიღაცა სამანტყოფო დაიკეტა რომელიც აკრედიტაცია არ გაიარა კითხვა მაგ ძალიან მარტივი ანუ ჩააფლავეს ეს ძალიან მაგარი პროექტი. ჩვენ ვართ იდეალისტები რაპონში, იცი რომ აი кейფში, აუ გაგვიმარჯვეს, რეალობაში გამკეთებელი არა გვაქვს ის ერთი ადგილი რომ ადგა და გააკეთო, რომ ის კლინიკები რომელიც ჩაბანზე უნდა დაკეტო. კლინიკა ხალხო ეს ხო არა რაღაცა და ჩვენ სკინტი ვერ მოგვიგვარებია და კლინიკას მოვაგვარებთ. მე ეძახი დამოუკიდებლობა რა ევროპა რა ამერიკა კარგით რა ჩამოდით სიდან ქვევით ჩამოდით შეურაცხყოფა რომ მიაყენოთ ადამიანს ჩემი თავის შემოგვეთ პირველები ვართ მე არა ვიღაცეები ადამიანს რო ცილის წამება ამაში პირველები ვართ სოფლიოში უაზრო კომენტარების წერაში რას ლაპარაკობთ მაგრამ საქმის გაკეთებაში ვინახართ მაგრები სკინტი ვერ მოგიგვარებიათ სკინტი აღარ ვლაპარაკობ სხვა რაღაცა ქათამი ვერ მოგიგვარებიათ ქვეყანაში ძროხა ვერ მოგიგვარებიათ ქათამაში და რა ვიცი მე მოკლედ ძალიან სამწუხაროა ეს რაც ხდება მართლა ძალიან სამწუხარო არის ნერვების სამშლელია ეს ყველაფერი და
რა ვიცი და რაც არ უნდა უკეთო ამ ადამიანის მადლობელი ხო კაცის შვილი არ არის. კაცის შვილი ერთადერთი ვინც მადლობა მითხრა, ვინც დამლოცა იყო ჩვენი პატრიარქი. მაგას რა დავავიწყე და ეს ახლა სიძლიერე მომწვა, იცი? აი ვერ წარმოგიდგენია, ძალიან დიდი იმედგაცრუება მქონდა. აი მე თქვი ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება და არაფერს აღარ გავაკეთებ. ამ მივიდა ყელში რა, ნუ როდემდე. და პატრიარქი უნდა უსვა ეს რთული არის, მაგრამ უნდა გააკეთო. აი გარი. ეხლა რა ვჭამოთ საქართველოში? დიეტა რაც უფრო ნაკლებს შეჭამთ, მით უფრო უკეთესი არის. იმიტომ რომ სხვათაშორის ერთ საიდუმლოს გეტყვით, საქართველოში წარმოებული უმრავლესი პროდუქტები არის საშიში ჯანმრთელობისათვის. იმიტომ რომ ეს პროდუქტები არანაირად არ არიან რეგულირებადი, არ არიან არანაირად კონტროლირებადი. შესაბამისად, როცა შენ და თურქული პროდუქტი, რომელიც იზეხენ და არ იყიდო თურქული და იყიდო ქართული, ბოდიში არ გეთანხმებით. მისე ძალიან მარტივი, თურქეთში იმაზე რაღაც რეგულაციები არსებობს, ჩვენ არანაირი რეგულაცია არ არსებობს. შეკითხვა მაქვს, როცა თქვენ ყიდულობთ, მაგალითად კვერცხს. თქვენ სადან იცით რომ ის კვერცხერეს რაღაც რეგულაციების ქვეშ რომ ვიღაცა შეამოწმა ვაფშე ის კვერცხერი ისგანა არაფერი. აგ 2018 წელს რაღაცა მოხდა. ეხლა გავიგეთ 2005 წელს. არ მოგიდგენიათ ხალხო რამდენი 8 წელიწადი გავდა ეხლა გავიგო თურმე სკინტის თემა იყო და ეხლა გაახსნა სკინტი 8 წლის შემდეგ. სასკინტე სხვადასხვა ქუთაისში იყო ერთი უბანი. სასკინტე იყო ხო ეს საღორია არის. ღორები იყო ძალიან ბევრი თავის დროზე. მე იყო სასკინტე იქ ფერმები იყო იმის რა ჯანდება ქვია ქათმების. სასკინტეს კი აღარ გვივარგა. საღორეს კი აღარ გვივარგა. ანუ ქართული ღორიც თქვენ ღორები სად იზრდებიან საქართველოში თქვენ გინახიათ? თქვენ იცით რა პირობებში და სად იზრდება და ვაფშე ეს ხორცი საიდან მოდის და სად კლავენ და ეს თქვენ რო გინახოთ ხული შეგიწუხდება არაფერს ჭამა აღარ მოგინდება რა. ხო და ეს ხო ყველაფერი ტრიალდება. შეხად ეს ყველაფერი მიდის ჩვენს ორგანიზმში, ჩვენ შვილებში, ჩვენს ახლობლებში და მე უიმე, აი მე ონკოდა პაციენტი, აი მე ამდენი დაავადებული, მე დააბრა და ახლა ვაქცინებია ბრალი, ვაქცინე კი არა, კვერცხი, ყველი, ხორცი, აი რასაც კლავთ. ვაქცინები რას ლაპარაკობ, ვაქცინები რას ამოგწყვიტავ. სკინტი ჭამეთ, უკეთესია. აი გარიზა და იმიტომ არის როცა შენ რაღაცას აკეთე, იმიტომ მე როცა ვამბობ რა ხარისხიანი ჯანდაცვა, მე როცა გავაკეთე ჩემი მედია ჰოლდინგი, როცა გავაკეთე აგერ ხალხო, გავაკეთე პლატფორმა, რომ დამოუკიდებელი ვარ. დამოუკიდებლობა არავის არ უნდა, ყველას უნდა ვიღაცას იყო დამოუკიდებელი. აგერ ვარ დამოუკიდებელი და ხალხო. დავაკეთე ეს რაღაცას, დავიწყე მე სუპერმარკეტების შეფასება. კაციშვილი რეაქცია ნული. რაში გაინტერესებს? ახლა დაგაინტერესათ? როცა გეუბნებით რომ გავაკეთე ხარისხიანი ჯანდაცვა, შენი ჭირიმე ტვინი გაუხრეთ რაღაცები, აი რა იცი აკეთებ და აი უმადური ერი, რაც არ უნდა გავაკეთო, აი სკინტის ჭამა ხო გიყოთ, ღმერთმა შეგარქვთ. ერთადერთი ადამიანი ამ ქვეყანაში რომელსაც არ უნდა რომ ჩვენ სკინტი ვჭამოთ. ერთადერთი ადამიანი რომელსაც უნდა ჩვენი ქვეყანა წავიძიო, აი ჩვენი პატრიარქი. მეც ბუდიში, მაგრამ ვერავის ვერ ხედავ. პატრიარქი რომელიც ძალიან კარგად იცით რა ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს და შეხვედრა 40 წუთიანი შეხვედრა ძალიან დეტალურად შემეკითხა, აპა მითხარე, ამის აკრედიტაცია როგორ არის? აპა ეს რა არის და მე რო ჩავერთე რო გამოვერთვე. პატრიარქს ყველაფერი დეტალი აინტერესებდა. ადამიანს დაინტერესდა. შეკითხო მაგ რომელი პოლიტიკური ძალა საქართველოში ასე დამიძახა და აპა გიორგი მოგვიყევი რა არის კარგი ხარისხიანი ჯანდაცვა. გამეცით პასუხი, ამდენი მიტინგებს და მარშებს რო აწყობთ. გამეცით პასუხი, თქვენ ყველა ვიგინდარები ხართ და მეტი არაფერი არ ხართ. არ გაინტერესებთ არც ადამიანია, არც სახელმწიფო მარტო და ფულის ჭამა და ამ ფულით მე სკინს ჭამთ მე ამ ფულით. თქვენ თუ გონია რომ დადიხართ იმ ფოე რესტორანებში, იმ ფოე რესტორანში იგანი რა უნდა ჭამა კაცო? სკინტი გაქვს თებერზე დადებული. მე და არაფერი, თუ გონია ხორცი და სკინტია. შეგონია მაგარი ყველის დაფა მოგიტანე, დაბაგერე სკინტი მოგიტანეს. აი ეს არის რა. ხო და მაგას შეგერგოთ სკინტი. აი ეს არის ახალი ლოგო, შეგერგოთ სკინტი. აი ეგ არის რა, მეც სხვა დასკვნას ვერ ვაკეთებ. ნერვები მეშლება, რასაც რა ვაკეთებ, აგერ გეუბნები. რამდენი სტატიას დედა ღმერთო ჩემო იმ ძიმე არ იყოს რაღაცა და წერ ამას ვინ გიყურებს ვის რა ჯანდაბა დაწერე სკინტი შეგარგოთ შეირგეთ სკინტი
რესტორანში რომ მიდიხარ skint menu skint menu აგერ მეტი რაღა გინდათ იმიტომ რომ არ გინდა თქვენ ხარისხიანი არაფერი და ნუ იტყოლებთ ახლა ვაიმე დედა რა ეს რა გავიგეთ რა არ იცოდით როგორ არ იცოდით ძალიან კარგად იცოდით ძალიან კარგად ყველაფერი იცით ძალიან კარგად ყველაფერი გესმით ძალიან კარგად ყველაფერი როცა საჭირო ყველაფერი გესმით ხო და ჭამეთ სკინტი მე აგერ ჟენევაში ჭამ არასკინტს ისე რომ იცოდეთ და ფთხილად ვარ როცა რაღაცას ჭამ ისე ინფორმაციის რაც მე თქვენ ინფორმაციას გაწვით გეხმარებით და რა აი ასე ჭამეთ სკინტი ღემერთმა შეგარგოთ იმიტომ რომ ხარისხიანი ჯანდაცვა არ გინდათ რატო არ ითხოვთ ხარისხიანი ჯანდაცვა რატო არ არის მიტინგები რომ გვინდა ხარისხიანი ჯანდაცვა რატო არ ითხოვთ რომ ბანძი სამონტყოფოები მკვლელი სამონტყოფოები იყოს დაკეტილი კაცის შვილი ხმარ ამოიღო ხაგაზე გადაის არავის არ აინტერესებს აი ეს არის ზუსტად მე გამოდიან და მე ვაიმე რაღაც ვაიმე კი არა სკინტის ჭამა გინდათ ღმერთმა შეგარგოთ გეუბნებით რომ არ ჭამოთ სკინტი გეუბნებით გვინდა გეუბნებით არ ჭამოთ გინდა გეუბნებით სუდია ჯანდრობის თქვენ არა გვინდა ღმერთმა შეგარგოთ სკინტი ჯანმრთელობას გისურვებთ სკინტის გარეშე